21 საათის განმავლობაში კურიერის გუნდი დღის მთავარი თემებისა და მოვლენების შესახებ საღამოშიდობისა. ბოლო 1 საათი არუსთაველის გამზირზე დაძაბულობა ოპოზიციის ლიდერები ერთმანეთთან ურთიერთობებს პირდაპირ ტრიბუნაზე არკვევენ. მათი მხარდამჭერები კი ლიდერებისგან კონკრეტულ სამოქმედო გეგმას ითხოვენ. აქციის მიმდინარეობისას რუსთაველზე რამდენიმე ინციდენტიც მოხდა. მიტინგის ორგანიზატორები ერთმანეთში ვერ თანხმდებიან, რაც მათი მხარდამჭერების გაღიზიანებას იწვევს. Ისმის თუ არ ისმის? Yeah.